სარ ჩვენი სალოცავი ვენაცვალე ამიძალასა და მათსა ას ეშრებია რუსები უყურე ერთი იყო გაკროლი კაპიტალიზმის იმათ არ ჩაღობე ჩვენნა გავხსნათ მე გავხსნათ დიმიტრი ჩვენი ლომის ის ტაძარი ხოდა გაზმომი გადამიგიყარები გადამიგი რაზე ჩაკეტეს ქრისტიან ხალხი დეცამოსთან ხოდა გადმოვიდა დასის თავჭიხაი მე იმა გავხსნათ მეღავე ფინი დაასწინოჩი გადავლივით და გავიდით ლომისა შეძალას ვენაცვალე რა შენი ჩამჭედის დედა შევეცი რა Судя по кадрам, которые сняли сами нарушители границы, абсолютно понятно. Они знали, что нарушают пограничный режим. Лео, сули у нас вот съехали. Ола, вот и сади малеви, ола. Ола, и рогори малеви, атроу, Лео. Ола, и рогори малеви, атроу. Камата, камата, камата. Эхла ми вот свой. Дабла, дабла, ищи. Эти лонда. Лео кутхеши карები გეტყდება, მაგლა კუთხეში. აი ბაზარი, აი ბაზარი. საღოლო. შეგვიწყალე უფალო, შეგენაცვალე. შეძლებას ვენაცვალე. აი. შემოვდგი ფეხი წყალოზე ზღმართი. შედა ლეო შემოვდგი.